როგორ აამუშაო შენი იდეა, როგორ დაგეგმო შენი წარმატება, როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას. შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად, რადიო იმედზე. საღამშობისა მოგესალმებით ყველას ხოლმე მე რადიო იმედს მე ნინი ხუგაშვილი ვარ და პიარ კლუბის მხარდაჭერით გთავაზობ გადაცემას პიარ ფორუმი. გადაცემა, სადაც ტრადიციულად საზოგადოებასთან ურთიერთობის თუ ზოგადად ამ კულტურის შესახებ ექსპერტები, ძალიან ცნობილი ტრენერები და სხვადასხვა კომპანიის პიარ მენეჯერები საუბრობენ. ვიზიარებენ ისინი პერმანენტულად გამოცდილებას და გვაწვდიან ამავდროულად რჩევებს, რომელიც არ მხოლოდ ამ სფეროში უკვე დასაქმებულებს გამოადგებათ, არამედ ყოველდღიურ ცხოვრებაშიც კი გაგვიწევს ალბათ ერთგვარ დახმარებას. ამ ასე ვთქვათ დისციპლინის შესასწავლად, როგორც წესი თქვენ ალბათ გაცოდინებათ, რომ არსებობს რამდენიმე გზა. ერთი არის ის, რომ უნივერსიტეტში გაიარო რამდენიმე წლიანი პროგრამა და მეორე გახდი ამ მიმართულებით სერტიფიკატის მფლობელი. ის, რომ ამ კუთხით არის მოთხოვნა დიდი, ადასტურებს უამრავი მასტერკლასი თუ კურსი, რომელიც მსურველებს საკუთარ გამოცდილებას უზიარებს, თუმცა რამდენად შესაძლებელია, რომ მოკლე დროში რეალურად დაეუფლო ამ ახალ პროფესიას, ან გადამზადდეს საფუძვლიანად. რა დეტალები განაპირობებს ამას, ან შემთხვევით ხომ არ ვტყუვდებით ამ ტიპის ცოდნაში არც ისე მცირე თანხის გადახდისას? გავიგებთ პიარ აკადემიის დირექტორ ნათია გოცაძისგან, რომელიც უკვე 8 წელია აქტიურად არის ჩართული საზოგადოებასთან ურთიერთობის სფეროში და გახლავთ ამერიკის პიარ ასოციაციის წევრი. ეს მხოლოდ მცირედი მის შესახებ, სხვა შეგვიძლია მოუსმინოთ რეგალია და დაუბრუნოთ უკვე პირდაპირ ეთერში. თუმცა ამ თემასთან დაკავშირებით თუ თქვენც გაქვთ მოსაზრებები და შეკითხვები, შეგიძლიათ შემოგვერთდეთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომრების მეშვეობით 2-12-11-88-2-12-11-88-99. იმედით მოუსმინოთ რეგალია. ნათია გოცაძე, PR აკადემიის დირექტორი, ამერიკის PR ასოციაციის წევრი, საზოგადოებასთან ურთიერთობისა და ივენთების კომპანიის Bluebird დამფუძნებელი და კომუნიკაციების დირექტორი. 2012 წლიდან სადაზღვეო კომპანია სტანდარტ დაზღვევა საქართველოს საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მარკეტინგის დირექტორი. წარმატების ფორმულა: თუ გინდათ მიიღოთ ის, რაც არასოდეს ქონიათ, დაიწყეთ აზროვნება ისე, როგორც ჯერ არასდროს გიაზროვნიათ. ეს მხოლოდ მცირედი მოხდა ჩვენს რეგალიაში, გაცილებით უფრო ვრცელი ამ კუთხით დამიმართულებით თქვენი ბიოგრაფია. თუმცა გავხდა ნათია, პირველი კითხვით საღამშვიდობისა მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და გვეწვიეთ სტუმრად. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს და პირიქით ძალიან დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ და მომეცით საშუალება გავაცნო ჩვენი აკადემიის მუშაობა და ზოგადად ამ მიმართულებით რას გეგმავთ და რას ვაპირებთ, რას თავაზობთ ჩვენს მსმენელს. თუმცა მანამდე მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება კონდეს ინფორმაცია მსმენელსაც იმის შესახებ, რომ პიარ მენეჯერის მოკლევადიანი კურსი რამდენად არის რეალურად პროდუქტიული. მართალია, საზოგადოებას მოთხოვნა არის, მაგრამ არის თორე იდენტური ამ ხრივ დასაქმების მაჩვენებელი. თქვენ წლებია ამ სფეროში ხართ დასაქმებული და სწორედ ამიტომ გეკითხებით, თავად შეგხვედრიათ ამ ეს ცოდნით კოლეგები? რა თქმა უნდა, იცით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც თქვენ იღებთ ცოდნას, რომელიც ეყრდნობა არამხოლოდ თეორიულ მასალას და თეორიულ სწავლებას, არამედ პრაქტიკულსაც. რაც შეეხება მოკლევადიანს, მე ვერ ვიტყოდი, რომ ამ სფეროში 4-თვიანი კურსი შეიძლება ჩაითვალოს როგორც მოკლევადიანი კურსი. იმდენად რამდენიც უფრო მოკლევადიანი კურსებიც არსებობს და სწორედ აი ამან განაპირობა ჩვენი გადაწყვეტილებაც, რომ 4-თვიანი პროგრამა შევთავაზოთ სმენელს, რადგან ეს მოკლევადიანი კურსები ნამდვილად არ არის საკმარისი 1-თვიანი და უშო თვენახევრიანი კურსები. იმდენად რამდენიც საზოგადოებას ურთიერთობის სფერო გაცილებით უფრო ვრცელია, გაცილებით უფრო მეტ დისციპლინას მოიცავს და თუ ჩვენ ამ საკითხს მოუდგებით სერიოზულად, სიღრმისეულად და მიზნად დავისახავთ იმ ამოცანას, რომ მივცეთ ამ სფეროში დაინტერესებულ ადამიანებს სრული ცოდნა ამ სფეროსთან დაკავშირებით, მაშინ რა თქმა უნდა მინიმუმი შეიძლება ვთქვათ, რომ მინიმალური ეს არის 4-თვიანი პროგრამა, ნუ მაქსიმალური უკვე რა თქმა უნდა აკადემიური სწავლება, რომელსაც ისინი იღებენ უმაღლეს სასწავლებლებში. თქვენ შეგხვედრიათ კოლეგა, მეკითხეთ ამ შესახებ ამ მიმართულებით, რომ დავალოს? შეგხვედრია, ნამდვილად შეგხვედრია და მეცაც გეტყვით, რომ ძირითადად ამ სფეროში დასაქმებული ადამიანები ყოველთვის ცდილობენ, რომ ასეთი კურსები გაიარონ და აიღონ ასეთი ტიპის სერტიფიკატები, იმიტომ რომ ის ცოდნა, რასაც ისინი იღებენ ზოგადად, არ არის საკმარისი და მათ სურთ ეს ცოდნა გაიმყარონ უფრო დამატებით პრაქტიკული სამუშაოებით, რასაც ასეთი ტიპის კურსების თავაზობენ. შესაბამისად, ეს ძალიან საჭირო. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, დასაქმებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი ტიპის სერტიფიკატს აჩვენებ დამსაქმებელს და ამით ადასტურებ, რომ შენ მხოლოდ თეორიული ცოდნა არ გაქვს მიღებული და მხოლოდ რაღაც უმაღლეს სასწავლებელში მიღებული ცოდნით არ მიდიხარ ასეთ მძიმე სამუშაოზე.
ამ შემთხვევაში ალბათ ისიც გასათვალისწინებელია, რომ ამ პროფესიის დაუფლება ჩვენს რეალობაში განათლების სისტემას გულისხმობ. ამ შემთხვევაში არც ისე დიდი ხანია შემოვიდა ჩვენთან, ხომ? Და ამიტომ ხშირად ხვდებით საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერის პოზიციაზე სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენელს. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ზოგადად საქართველოს მინაკითხოთ, ყველაზე ახალგაზრდა არის ამ მიმართულებით, თუნდაც ვთქვათ პოსტსაბჭოურ ქვეყნებს შორის. Და სულ რამოდენიმე წელია, რაც აქ დამკვიდრდა პიარ საზოგადოებასთან ურთიერთობის როგორც პროფესიის შესწავლა და როგორც სპეციალობის შესწავლა უმაღლეს სასწავლებლებში. Თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თითქმის ერთი საუკუნით გვისწრებს წინ ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა ამ სფეროსთან მიმართებაში, ნუ საკმაოდ სავალალო მდგომარეობა შეიძლება ითქვას. თუმცა დღესდღეობით ძალიან მისასალმებელია, რომ გააქტიურდა როგორც მომხმარებლის მოთხოვნა, ანუ ახალგაზრდების მოთხოვნა ამ სფეროთი და ამ სფეროში დასაქმნა და შეისწავლა პროფესია, ასევე უმაღლესი სასწავლებლების სურვილით შესთავაზო მსგავსი ტიპის ცოდნა და მსგავსი ტიპის პროგრამები სტუდენტებს. ეს ძალიან მისასალმებელია, ძალიან შეუწყობს ეს ხელს ზოგადად საზოგადოებრივი ურთიერთობის სფეროს განვითარებას ქვეყანაში. თქვენ ხართ პიარ აკადემიის დირექტორი, რომელიც ახლახანს დაარსდა და გაერთიანდა, ასე თქვა, ძალიან დიდი ქოლგის ქვეშ. რა განასხვავებს თქვენს შეთავაზებებს ხობისგან, რა პირობებს თავაზობთ თქვენს პოტენციურ მსმენელებს? რატომ, როგორ ფიქრობთ, რატომ უნდა მოვიდეს ის მაინც და მაინც თქვენთან, მაშინ როცა უამრავი არსებობს ხო ბაზარზე? მოგახსენებთ, ჩვენი მიდგომა არის ძალიან სპეციფიური. ჩვენ გვინდა, რომ საქართველოში საზოგადოებასთან ურთიერთობის სფერო განვითარდეს და ამისთვის ვაკეთებთ ყველაფერს. თუ გავითვალისწინებთ ზოგადად აი ამერიკის პიარ ასოციაციის მიერ შეთავაზებულ ფუნქციებს, რომელსაც ისინი აკისრებენ ამ სფეროში მოღვაწე სპეციალისტს. თქვენ აღმოაჩენთ, რომ ეს გაცილებით ცდება იმ გაგებას, რომელსაც ზოგადად საქართველოს ქართულ ბაზარზე მივაკუთვნებთ ხოლმე ეგრეთ წოდებულ პიარ სპეციალისტებს. თქვენთან გარკვეული კლიშეებია. რა თქმა უნდა, აქ შემოვიფარგლებით მედიასთან ურთიერთობით, ან უბრალოდ ივენთის დაგეგმით, ან რაღაც, ნუ ხშირ შემთხვევაში საკმაოდ არადადებითი სტერეოტიპებიც გვხვდება ამ სპეციალობასთან მიმართებაში. რა შეიძლება ზოგადად აი ამ სპეციალისტის, ამ სფეროს სპეციალისტის ფუნქციას გაცილებით უფრო ფართოა. ის მოიცავს როგორც მართვის ელემენტებს, ასევე რჩევის, ასევე საჯარო მართლობაში ჩარევის, დარგობრივი ურთიერთობების, სათემო ურთიერთობების, მარკეტინგული კომუნიკაციების, რეკლამა, პოპულარიზაცია. შემიძლია ჩამოგითვალოთ დაუსრულებლად ნუსხა, რომელიც საკმაოდ საპასუხისმგებლოა. რაც შეეხება პიარ აკადემიას, რატომ შევარჩიეთ ჩვენ აი ესეთი კომპლექსური კურსი და რატომ თავაზობთ ამ კურსის ფარგლებში სწორედ მართვის ელემენტებსაც, პრეზენტაციის უნარებსაც, ჟესტების ენას და უშუალოდ იგივე ივენთმენეჯმენტ, ანუ კომპლექსური კურსია ეს, მარკეტინგი, ბრენდინგი, პროექტის მართვა, იმიტომ რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა ეს არის მართვის სისტემა. ადამიანი, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობს, უნდა იყოს პირველ რიგში კარგი მართველი. შემდეგ უნდა იყოს ის ძალიან კარგი კომუნიკატორი, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი ფსიქოლოგი, ძალიან კარგი, როგორ გითხრათ, მას უნდა შეეძლოს ადამიანებთან ურთიერთობა. ამოიცნოს ადამიანის ინტერესი, საზოგადოების ინტერესი, დაგეგმოს და სწორად წარმართოს შემდეგ ის საქმიანობა, რომელიც ამ ინტერესების დაკმაყოფილებას შეესაბამება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ზუსტად აი ასეთი კუთხით ვუდგებით ამ ყველაფერს და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ის სტერეოტიპები დავამსხვრიოთ, რომელიც ამ სფეროს მიმართ ზოგადად არსებობს ქართულ ბაზარზე. როგორ ხდება თქვენთან მიღება? ვინს შეუძლია რომ გახდეს თქვენი მსმენელი? უკვე არსებულ მენეჯერს თუ დამწყებებს? დაზე გაქვთ თქვენ აქცენტი და ორიენტირება? სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენთან მოხვედრა შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურს რომ გაიღრმავოს ცოდნა ამ მიმართულებით და ჩვენ ნამდვილად არ ფიქრობთ რომ რაღაც დავყოთ, ასე ვთქვათ, რაიმე კატეგორიებად. თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სულ ერთი თვე არაც გამოცხადდა მიღება, პირველი ჯგუფი უკვე შედგა საკმაოდ წარმატებულად და დაკომპლექტდა მოქმედი მენეჯერებით, აქ არის, შემიძლია გითხრათ, რომ ინტერესი მათი მხრიდან გაცილებით უფრო მეტია, როგორც აღმოჩნდა. ანუ ადამიანები, რომლებიც უკვე არიან ჩემ რაღაც გარკვეულ თანამდებობებზე, უკვე არიან მართველები, შეიძლება ითქვას, გარკვეული მიმართულებით, ისინი ცდილობენ გაიღრმავონ ცოდნა საზოგადოებასთან ურთიერთობის მიმართულებით. აქ არ არის აქცენტი, მე როგორც აღმოვაჩინე, ასე ვთქვათ, იმაზე, რომ გახდნენ საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტები. არა, უბრალოდ ჩვენმა კურსმა და ჩემი მიზანით, სიმართლე რომ გითხრათ, სწორედ ეს იყო, დაანახა საზოგადოებას, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ აი გავუადვილოთ ადამიანებს საზოგადოებასთან ურთიერთობა და გაცილებით უფრო ღრმად შევასწავლოთ ეს საგანი და ეს ყველასთვის მნიშვნელოვანია. იქნება ეს ამ დარგის სპეციალისტი, იქნება ეს მოქმედი მენეჯერი, იქნება ეს სტუდენტი,
თუ იქნება ეს უბრალოდ ადამიანი, რომელსაც სურს გაიუმჯობესოს თავისი ცოდნა, აიმაღლოს კვალიფიკაცია და მოძებნოს უკეთესი სამსახური. ნებისმიერი ადამიანისთვის ეს ძალიან საჭირო ცოდნაა, რასაც ისინი ჩვენთან მიიღებენ. აი, ინტეგრირებული, ასე ვთქვათ, კურსების საგნები რა არის, რას გადიან ისინი? კი ბატონო, მოგახსენებთ, ჩვენ ვიწყებთ მარკეტინგით, უბრალოდ ვიწყებთ შესავალი ნაწილით, რომელიც გულისხმობს იმას, რომ გავაცნოთ საზოგადოებას, რა არის საზოგადოებასთან ურთიერთობა და ხშირად სიმართლე გითხრათ, მე შავი ზღვის უნივერსიტეტშიც ვკითხულობ ლექციებს და პირველივე ლექციაზე ხდება აღმოჩენა, რომ არ იცის საზოგადოება, რა არის საზოგადოებასთან ურთიერთობა. აი, ამის შემდეგ უკვე ჩვენ ვიწყებთ აქტიურ მუშაობას მარკეტინგის, შემდეგ მოდის ბრენდინგი, პროექტების მართვა, ზოგადი მენეჯმენტი, ლიდერობა, სოციალური მედია, საზოგადოებასთან ურთიერთობის მართვა, ივენთ მენეჯმენტი, ეფექტური პრეზენტაციის უნარები და მთავრდება ყველაფერი ჟესტების ენით, რომელიც, ну, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც იმიტომ, რომ სწორად წარმართოთ ჩვენი კომუნიკაცია ნებისმიერ ადამიანთან, არა აქვს მნიშვნელობა იქნება ეს დასაქმებული თუ დამსაქმებელი. Და ვფიქრობ, რომ ეს კურსი ერთიანად არის ძალიან საინტერესო პროგრამა გამოვიდა, ეს ძალიან საინტერესო, ну, რომ აღარაფერი ვთქვათ იმ ტრენერებზე, რომლებიც ამას ყველაფერს გადასცემენ ჩვენს მენელებს. ძალიან საინტერესო ვინ არიან ტრენერები, თუ შეიძლება ამაზეც მომგვაწოდოთ ინფორმაცია, მაგრამ მე დავწერე ისეთი შთაბეჭდილება ამ კურსების ჩამოთვლის შემდეგ, საგნების ჩამოთვლის შემდეგ, რომ ეს არა მარტო დასასაქმებელს, არამედ ნამდვილად ჭირდება დასაქმებელს, იმიტომ რომ ჩვენ შეგხვედრია ჩვენს რეალობაში, რომ თავად ხელმძღვანელმა არიცის რა ვალდებულება უნდა დააკისროს პიარ მენეჯერს. რა თქმა უნდა, ჩემი სურვილი იქნება თუ ყველა ორგანიზაციის ხელმძღვანელი გაიგებს პირველ რიგში ამ კურსს, თუნდაც იმიტომ რომ მათ სწორად გაანალიზონ რატომ სჭირდებათ საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი ორგანიზაციაში და თუ ყავთ ასეთი სპეციალისტი, რა მოეთხოვება მას და რომ ეს არ არის მხოლოდ მედიასთან ურთიერთობა და რომ ეს არ არის მხოლოდ არ მინდა ეს რაღაც ძალიან უარყოფით სტერეოტიპს გაუსვა ხაზი, მაგრამ რომ ეს გაცილებით უფრო ვრცელია და მომგებიანი კომპანიისთვის. ჩვენს მენელი ყავს ხაზე, მოდით მომისმინეთ, თუ შეიძლება. მე საღამოშიდობისა მოგესალმებით. საღამოშიდობისა მოგესალმებით. ძალიან მიხარია ესეთი პიარ სკოლის ესე ვთქვათ ჩამოყალიბება. მაინტერესებს რამდენად არის ესე ვთქვათ ყველა უმაღლესი სასწავლებლისთვის, ანუ მაგალითად ჟურნალისტიკა მაგდან დამთავრებული, და მაინტერესებს თუ არის ამასთან დაკავშირებით პიარ ტრენინგები თუ ტარდება და მაინტერესებს რატო უნდა შევარჩიო არჩევანი მაინც ამ პიარ სკოლაზე და არა სხვაგან, იმიტომ რომ ძალიან მეგონა არის პიარ ტრენინგების საშუალების ჩატარება შესაძლებელი უკვე დღესდღეობით. გასაგები, როგორც ჩვენი მსმენელი და მოგვანებით შემოგვარდა პიარ აკადემიის შესაძლებლობებზე, თუ რას თავაზობს ის ვისაუბრეთ, მაგრამ თუ შეიძლება რომ თავიდან მივაწოდოთ მოკლედ ინფორმაცია მსმენელს. მოგესალმებით, დიდი მადლობა ზარისთვის. მოგახსენებთ, რომ პიარ აკადემიაში, ну, არჩევანის შეჩერება, რა თქმა უნდა, ეს თქვენი ნებაა და ნებისმიერი მსმენელის ნება, უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია გითხრათ რას გთავაზობთ. ჩვენ გთავაზობთ იმას, რომ არა აქვს მნიშვნელობა თქვენ ხართ ჟურნალისტი, არა აქვს მნიშვნელობა თქვენ რა პროფესიის ადამიანი ხართ. ჩვენ გთავაზობთ შემდეგს, ჩვენ მოგცემთ საშუალებას ძალიან კარგად და ძალიან წარმატებულად შეძლოთ საზოგადოებასთან ურთიერთობა. პროექტის დაგეგმვა, გამოავლინოთ საკუთარ თავში ის უნარები, რომლებიც თქვენ დაგეხმარებათ, გახდეთ წარმატებული ადამიანი. ზუსტად ამას მოიცავს ის კურსი ლიდერობა დაუშვათ, რომელსაც ჩვენ გთავაზობთ. აღმოაჩინოთ საკუთარ თავში ის განსაკუთრებული თვისებები, რომლებიც თქვენ დაგეხმარებათ სწორად წარმართოთ საზოგადოებასთან ურთიერთობა ნებისმიერ სფეროშია და ნებისმიერი პროფესიის ადამიანებთან. აი, ეს არის ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, ამოცანა. Ну, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს 4-თვიანი სასერტიფიკატო პროგრამაა და 9 სპეციალობას მოიცავს, რომლის სერტიფიკატსაც გავცემთ, რომ თქვენ ეს სპეციალობები გავლილი გაქვთ თავისი, ასე ვთქვათ, ტრენერების ხელმოწერით. დასაქმებისთვისაც, რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან ხელშემწყობი ფაქტორი. ძალიან ხშირ შემთხვევაში მე შემხედრა ბევრი, ალბათ თქვენც და ალბათ ჩვენს მსმენელებსაც, როცა ახალი პროფესიისკენ გადადგმული ნაბიჯების დროს არ აღმოგვიჩენია საკუთარ თავში მზაობა, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. ან რაღაც ფსიქოლოგიური გარდატეხა არსებობს ერთგვარი. რამდენად არის გათვალისწინებული? ეს ალბათ მნიშვნელოვანი ფაქტორია. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. მე გეტყვით, რომ აი პირველი ჯგუფი, მაგალითად, როდესაც შედგა ჩვენთან აკადემიაში, აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი არის სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი. ინტერესი ზოგადად საზოგადოებასთან ურთიერთობის სფეროს ადმი სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს, ეს არ არის ახალი, იმიტომ რომ ფაქტიურად ძალიან, ასე ვთქვათ, აქტუალური გახდა ამ სფეროსთვის ეს. თუმცა ჩვენ გვაქვს გათვლილი პროგრამა, შემდეგ აქცენტებს ვაკეთებთ შემდეგზე. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ფსიქოლოგიური თამაში, რომელიც აი ამ ადამიანებს, რომლებსაც სურთ ახალ სპეციალობაში მოსინჯონ თავიანთი უნარები და ეხმარება
გამოავლინონ საკუთარი თავი და საკუთარი ისთვისებები, რომლებიც მე დაეხმარება ზუსტად ამ სფეროში წარმატების მისაღწევად. და მოგეხსენებათ, საზოგადოებრივი ურთიერთობის სფერო ეს არ არის რაღაცა, როგორ ვითხრათ, ვიწრო ჭრილი, ეს არის სფერო, რომელიც ყველა ადამიანს, ყველა ადამიანთან ურთიერთობაში ეხმარება. ნებისმიერ ნაბიჯს, ნებისმიერ პროფესიის წარმომადგენელს გვეხმარება ბუნებრივად. ჩვენ ორი წუთი დაგვრჩებით რა საინფორმაციო გამოშვებას მოუსმეთ. მე მაინტერესებს სწავლების დასრულების შემდეგ რამდენად აქვთ მათ შანსი რომ გაიარონ ყველაზე მარტივი მაგალითად სტაჟირება, იმიტომ რომ თუ ეს ცოდნა მიღებული თეორიული პრაქტიკაში არ განამყარეთ, ცოტა რთულია გერთულება ახალ პროფესიაში თამამად შებიჭება ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს დაგეგმილი წარმატებულ სტუდენტებს ასე დავაქვ მომიტევს ყველა ჩვენმა მსმენელმა, წარმატებულ მსმენელებს მოდით ესე ვთქვათ, შევთავაზოთ სტაჟირების სისტემა. დავიწყოთ იმით რომ კომპანია ბლუბერდი, რომლის ერთ-ერთი დამფუძნებელიც მე გახლავარ, ძალიან აქტიურად მუშაობს ივენთების ბაზაზე, ანუ ძალიან აქტიურად აკეთებს ასე ვთქვათ ძალიან სერიოზულ ღონისძიებებს და საერთაშორისო ბრენდების შემოყვანას საქართველოში და მათ პოზიციონირებას. ამ მიმართულებითაც ჩვენთან კომპანიაში შეუძლიათ დასაქმნენ ჩვენ პიარ აკადემიის დამთავრებულ სტუდენტებს, თუმცა ყველა ტრენერს აქვს ამის საშუალება და ამის მზაობა, რომ წარმატებული მსმენელები წაიყვანონ თავიანთ კომპანიებში და გარკვეული სტაჟირება გაატარონ და მისცენ მათ საშუალება პრაქტიკაში განახორციელონ შეძენილი ცოდნა. და მე აქ მაინტერესებს სერტიფიკატი ყველასთვის არის თუ არა ხელმისაწვდომი ამ შემთხვევაში? იცით რა, მე ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ჯერ არ მქონია შემთხვევა რომელიმე მსმენელს, რომელსაც დაემთავრებინას ასე ვთქვათ ჩემი ერთ ჩატარებული კურსი, ვერ აეღოს სერტიფიკატი. რას გულისხმობ? ანუ იმდენად, როგორ გითხრათ, იმდენად მარტივად გადავცემთ ჩვენ ამ ცოდნას და იმდენად თვითონ პროცესშივე ვიღებთ უკუ შედეგს მსმენელებისგან, სერტიფიკატის აღება სირთულეს ნამდვილად არ წარმოადგენს. მათ უწევთ რაღაცა გარკვეული ტიპის გამოცდის? აუცილებლად უწევთ გამოცდას, ვერ დავარქმევ, ეს ძალიან, ეს არის პრაქტიკული სამუშაო. ფაქტიურად თქვენ ახსენეთ პრაქტიკაში გადატანა, უკვე პროცესშივე გადადის პრაქტიკაში თეორიული ცოდნა აი ამ კურსის განმავლობაში, ასე რომ სერტიფიკატის ორ დაემის საფუძველზე ხდება სერტიფიკატის გაცემა შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ნათია გოცაძე, პიარ აკადემიის დირექტორი, დღეს პიარ ფორუმის სტუმარი გახლავართ ნინი ხუგაშვილი და სულ რამდენიმე წუთში მას შემდეგ, რაც საინფორმაციო სამსახური ქვეყანაში მიმდინარე მთავარ მოვლენებს მოკლედ მოიხილავს, ისევ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. საღამოშიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. ნინი ხუგაშვილი თქვენის მეტ რადიოებს, რომლის ეთერშიც გადაცემას PR ფორუმი PR კლუბის მხარდაჭერით გთავაზობთ. დღეს ჩვენი სტუმარია PR აკადემიის დირექტორი ნათია გოცაძე, რაღაც ბევრი PR მოხდა ამ წინადადებებში. უკვე კარგია, თქო. PR აკადემია მართ ისე დიდი ხანია და ხუთ თვეა დაიწყო ფუნქციონირება, ახალი ძალით და ახალი დარტყმით შემოვიდა ბაზარზე. შეიძლება ითქვას ის, რომ მოთხოვნა არის დიდი, როგორც ქალბატონმა ნათიამ აღნიშნა, უკვე ადასტურებს იმას, რომ ძალიან მცირე დროში იმდენი მსურველი გაღმოჩნდა, რომ დაიწყეს მაშინ მეორე ნაკადის დაკომპლექტება. რა დაგანახათ ამ ერთმა თვემ დაახლოებით, რაც დაიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა? დიახ, მოგახსენებთ, მივესალმები კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს. ფაქტიურად ჩვენ ერთი თვეა რაც დავიწყეთ აქტიურად, ასე გამოვჩდით ბაზარზე და ძალიან სასიხარულოა ეს ფაქტი, რომ ასეთი დიდი ინტერესი გამოიწვია საზოგადოებაში აი ამ პროგრამამ. ну, ალბათ ეს ერთი მხრივ განპირობებულია ზუსტად იმით, რომ პროგრამა საკმაოდ ცეთი არის, კომპლექსური არის, საკმაოდ მოცულობითი არის, საკმაოდ ბევრ ამეს, ბევრ დისციპლინას მოიცავს თავის თავში და მეორე მხრივ იმას, რომ ზოგადად ინტერესი ამ სფეროს მიმართ როგორც ჩანს ძალიან გაჩნდა და აქტუალურია საზოგადოებაში. რა შეიძლება რა დაგვანახა აი ამ ერთმა თვემ? ერთმა თვემ დაგვანახა ის, რომ ინტერესი არის არამხოლოდ ესეთი ვრცელი პროგრამების მიმართ, არამედ მოკლევადიანი პროგრამების მიმართ. ჩვენ ძალიან ბევრი გვიკავშირდება და გვეკითხება ხომ არ შევთავაზებთ აი ამ ცალკე ამ მოდულებს, რომელსაც მთლიანად პროგრამა მოიცავს, ცალკე ტრენინგების სახითაც და ამაზე უკვე დავიწყეთ მუშაობა. სავარაუდოდ ჩვენ უკვე აპრილიდან დავიწყებთ ამ შეთავაზებასაც, გაუკეთებთ ჩვენს მსმენელს, ვისაც სურვილი ექნება გაიაროს ცალკე ეს კურსები, შევთავაზებთ ერთვიან კურსებსაც, ეს ძალიან საინტერესო იქნება. მსმენელი ყოს ხაზე, მოდით მომსმენოთ, შეიძლება დღემ საღამოშიდობისა მოგესალმებით და მადლობა რომ გვერთობით პირდაპირ ეთერში. გამარჯობათ, პირველ რიგში მოგიოცავთ, ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ. მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ამ აკადემიის გახსნა და მაინტერესებს თუ გეკნებათ მაგისტრატურა, ან სამაო გეკნებში თუ აპირებთ მაგისტრატურის გახსნას.
ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მადლობა მსმენელს, ვიდრე პასუხს გასცემთ, თუ შეიძლება მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენ საკონტაქტო ტელეფონის ნომრებს 0912-1188-2 0912-1188-19. თუ გაქვთ ამ მიმართულებით კითხვები, შეგიძლიათ შემოგვერთდეთ. დიახ, გისმენთ კონტაქტს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ფაქტიურად მომეცა საშუალება ჩვენ საომავლო გეგმებზეც ვისაუბროთ. პიარ აკადემიამ ფაქტიურად ესეთი საწყისი, ასე ვთქვათ, დასაწყები გეგმა, მოკლედ ასე ვთქვათ, ჩვენ დასაწყისი გეგმა ეს იყო ზუსტად ტრენინგები. თუმცა სამომავლოდ ჩვენ ძალიან დიდი მიზნები გვაქვს, ამბიციური მიზნები შეიძლება ითქვას. ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ჩამოვყალიბდეთ უმაღლეს სასწავლებლად და მომავალ წელს აუცილებლად უკვე დავიწყებთ ამაზე მუშაობას. საამისო პირობა ნამდვილად გვაქვს, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც ჩართულები არიან ამ პროცესში და ვინც ამ ეტაპზეც წარმოადგენენ პიარ აკადემიას ტრენერების სახით, თითქმის უმეტესი ნაწილი არის საკმაოდ ისეთი აკადემიური ხარისხის მქონე და საკმაოდ გამოცდილი ამ მიმართულებით და ჩვენ მომავალ წელს აუცილებლად დავიწყებთ მუშაობას, რომ ჩამოვყალიბდეთ უფრო სერიოზულ უმაღლეს სასწავლებლად და შევთავაზოთ ჩვენს მენელს აბსოლუტურად განსხვავებული საგანმანათლებლო სისტემა. ძალიან კარგი, ვიდრე თქვენ როგორც თავად უწოდებთ ამ ამბიციური გეგმის განხორციელებას შეუდგებით და განახორციელებთ კიდეც მანამდე, თუ შეიძლება ისევ ამ სასერტიფიკატო კურსს დავუბრუნდეთ, როგორ ხდება მიღება? არის რაღაცა გასაუბრების საფუძველზე, ასე ალბათ დაინტერესებს მსმენელს დღის რა მონაკვეთში ტარდება ეს რაღაც ლექციები, რა ღირს, როგორია გადახდის სისტემა, ეს დეტალები, რომელიც განაპირობებს დაინტერესებას თქვათ და კი ბატონო, მსმენელებთან გასაუბრება, დარეგისტრირება ასე ვთქვათ ჩვენ კურსზე ხდება ჩვენი ოფიციალური გვერდის Facebook-ზე, პიარ აკადემიის ოფიციალური გვერდის საშუალებით. სრული ინფორმაცია კურსის შესახებაც ჩვენს გვერდზე შეიძლება მსმენელს მოიპოვოს და სარეგისტრაციო ფორმატს სწორედ იქ არის მითითებული და შეუძლია შეავსოთ. რაც შეეხება დღეებს, კვირაში ტარდება მეცადინეობები სამჯერ, საღამო საათებში 7-დან 10 საათამდე. ნუ ეს განპირობებულია იმით, რომ ძირითადად ჩვენთან მაინც მოთხოვნა არის უკვე დასაქმებული ადამიანების მხრიდან, ასევე თუნდაც იგივე სტუდენტები იქნებიან, ეს ნებისმიერ შემთხვევაში ყოველას ურჩევნია საღამო საათებში მიიღოს ასეთი ტიპის ჩაერთოს ასეთი ტიპის სასწავლო პროგრამებში. 4-თვიანია მოგეხსენებათ ეს პროგრამა და ნუ აი განრიგი გვაქვს ესეთი საღამოს 3 საათი, კვირაში 3-ჯერ 3 საათი. და თქვენ ძალიან დიდი ხანია რაც ამ კუთხით საქმიანობთ. და მე დარწმუნებული ვარ ალბათ რომ გეცოდინებათ რა ძირითადი ხარვეზები აქვთ პიარ მენეჯერებს, სად უჭირთ ყველაზე მეტად, თუ შეიძლება რომ გითხრათ ისიც და რამდენად შეცდებით თავად რომ აი ამ კურსების მეშვეობით გამოასწორეთ ეს დაგროვებული პრობლემები, რომელიც დარწმუნებული ვარ რომ მრავლად იქნება. სიმართლე რომ გითხრათ, მე არ მინდა ვისაუბრო ზოგადად პიარ მენეჯერების ხარვეზებზე, მე ვისაუბრებ უბრალოდ პიარ სამსახურის ხარვეზე. ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი ხარვეზი რაც არის, ეს არის ზოგადად ორგანიზაციულ სტრუქტურაში პიარ სამსახურის ადგილი, რომელიც საქართველოში არც საჯარო სამსახურებში, არც კომერციულ სტრუქტურებში არ არის სწორად განსაზღვრული და ასე ვთქვათ, არ აქვს ის ფუნქცია, რასაც უნდა ატარებდეს. განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანია საჯარო სამსახურებში, სადაც ფაქტიურად პიარის სამსახური რამოდენიმე საჯარო სამსახურს აქვს, ხოლო ძირითადად ფორმულირდება როგორც პრესსამსახური. მე აქ უკვე აღნიშნე, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა ეს არ არის მხოლოდ პრესასთან ურთიერთობა. პრესასთან ურთიერთობა ეს არის მისი ერთი მიმართულება. და ის ძირითადი მიმართულება, რომელსაც ეს სამსახური მოიცავს, არის ძალიან გაცილებით უფრო ფართო. ამასთანავე ხარვეზი არის ძალიან დიდი დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელების მხრიდან და თუნდაც სხვა დეპარტამენტების მხრიდან დამოკიდებულება საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის მიმართ. ინფორმაციული ვაკუუმი, ასე ვთქვათ, რომელშიც საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ხშირად აღმოჩნდება ხოლმე, რის გამოც შემდეგ ძალიან ბევრი კომპანია გარკვეულ კრიზისულ ვითარებაში ამოყოფს თავს და ნუ შემდეგ უკვე ისევ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის გამოსასწორებელია ეს პრობლემები. ასე რომ ხარვეზები ძალიან ბევრია, მაგრამ თუ სწორად იქნება გათვითცნობიერებული, რას წარმოადგენს ეს სფერო, ეს სპეციალობა, რა ფუნქცია უნდა დაეკისროს და რა ფუნქცია უნდა შეასრულოს, ანუ ორივე მხრიდან თუ სწორად იქნება შეფასებული ეს პროცესი, მე ვფიქრობ, რომ ამ ხარვეზებთან ნამდვილად არ გვექნება უახლოეს მომავალში საქმე. მსმენელი ყოველ ხაზე მოდით მოგვისმინოთ. დღე მშვიდობისა, არ ვიცი დღეს რატომ ყდება კიდე, მაგრამ საღამო მშვიდობისა, დღე გაიზარდა ალბათ და მოგს განცდა რომ არ არის ჯერ საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. თუ შეიძლება მითხარით რა ჯდება ეს 4-თვიანი კურსი?
ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის, მადლობა ასე რომ შემოგვერთდით, გადაცემაში ჩაერთეთ. დიდი მადლობა ზარისთვის. მოგახსენებთ, 4-თვიანი კურსი, სრული კურსის თვიანი ღირებულება არის 1400 ლარი, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვითვალისწინებთ ჩვენი მსმენელების ინტერესებსა და შესაძლებლობებს, ასე ვთქვათ, ჩვენ ამ თანხის გადახდათ და სთავაზობთ ეტაპობრივად, ანუ თვეში გამოდის 350 ლარი და გადახდა ხდება ყოველ თვიურად 350 ლარის ოდენობით. გასაგებია. მე თუ შეიძლება ჩვენს მსმენელს შევახსენებ ტელეფონის ნომრებს, თუმცა ძალიან ცოტა დრო გრჩება, მაგრამ თუ გაქვთ რაიმე კითხვა, შეგიძლიათ დაგუკავშიროთ 2-92-11-88, 2-92-11-99. მე მოხსენდება ერთ-ერთი ძალიან ცნობილი პიარ მენეჯერის კომენტარი ამ თემასთან დაკავშირებით, რომ არის ინფორმაციის ვაკუუმი. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პირველი ლედის პიარ მენეჯერი ამბობდა, რომ უნდა ვიცოდე წინა გასულ ღამით რა მოხდა, საძინებელს შედგენ მეორე დღეს სწორად მივაწოდო ინფორმაცია ამ მსმენელს. დაახლოებით ასეა. რა თქმა უნდა, საზოგადო მე ვფიქრობ და ეს არ არის მხოლოდ ჩემი აზრია, ეს ყველა პიარ პრაქტიკოსი და თეორეტიკოსი დამემოწმება და დამიდასტურებს ამ აზრს. ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა ყველაზე ადრე იცოდეს ნებისმიერი დეტალი, პირადი ცხოვრება თუ რა თქმა უნდა, სანამ გაიგებს ამას საზოგადოება, ეს უნდა იცოდეს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა, რომ შეძლოს სწორად მიაწოდოს საზოგადოებას ეს ინფორმაცია და არ მოგვიწიოს შემდეგ ან თავდაცვის პოზიციაში არ აღმოჩნდეთ, ან თავის მართლების რაც ყველაზე მიუღებელი და ყველაზე არასწორი არის ამ ვითარებაში, ხო? აქედან გამომდინარე, ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური მუდმივად იყოს საქმის კურსში, ნებისმიერი მოვლენის იქნება ეს პოზიტიური თუ ნეგატიური, არ აქვს ამას მნიშვნელობა. თქვენ ახსენეთ, რომ ფუნქციობა თითქოს არ არის ბოლომდე განსაზღვრული და თავად ხელმძღვანელებსაც ცოტა არადეკვატური დამოკიდებულება აქვთ ამ დეპარტამენტის მიმართ. მე მოგ შესაძლებლობა და არ შემიძლია არ კითხო, თუ შეიძლება თუნდაც რჩევის სახით რომ მივცეთ და კონდეთ თავად ხელმძღვანელებსაც ინფორმაცია ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, რაში უხდია საკუთარ თანამშრომლებს ფულს რომ იცოდნენ, ანუ რა მოვალეობები უნდა შედიოდეს საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერის პოზიციაში ამ შემთხვევაში? საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერის ფუნქცია საკმაოდ ფართო მასშტაბიანია, როგორც ზოგადად ამ სპეციალობის შეიძლება ითქვას. მე მინდა გითხრათ, რომ ეს უნდა კარგად უნდა გქონდეს გათვითცნობიერებული, რომ ეს არის თქვენი შუამავალი ორგანიზაციასა და საზოგადოებას შორის, რომელმაც უნდა აწარმოოს კვლევა, რომელმაც უნდა გასცეს რჩევა და რიგება, როგორც ხელმძღვანელ პირებს, ასევე საზოგადოებების იმ წარმომადგენლებს, რომლებთანაც უწევთ ორგანიზაციას ურთიერთობა. დაგეგმოს და განახორციელოს ნებისმიერი საქმიანობა, იქნება ეს სოციალური პროექტი, იქნება ეს ორგანიზაციის საინფორმაციო კომუნიკაცია, ნებისმიერი აქტივობა დაგეგმოს და წარმართოს სწორად, რომელიც ორგანიზაციის წარმატება შეუწყობს ხელს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მან უზრუნველყოს უკუკავშირი საზოგადოებასთან, ანუ ეს არ არის სამხრივი კომუნიკაცია საზოგადოებასთან ურთიერთობა, ზოგადად გულისხმობს დიალოგს, ეს არ არის მონოლოგი, ასე ვთქვათ, და სწორედ ამ დიალოგის უზრუნველყოფა უნდა მოახდინოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა. ასევე აქ ძალიან მნიშვნელოვანია შიდა კომუნიკაცია, რომელიც ასევე საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ფუნქციაა და რაც ძალიან, ასე ვთქვათ, უგულებელ ყოფილია ბევრ ორგანიზაციებში. თუ წარმატებულ ორგანიზაციებს და დიდ კომპანიებს საქართველოში ყავთ შიდა კომუნიკაციების მენეჯერები, რომლებიც ძალიან მისაწამებელია, თუმცა ძალიან ბევრ ორგანიზაციას არ ყავს. და ეს შიდა კომუნიკაციაც ასევე გულისხმობს კვლევას, ასევე გულისხმობს ინტერესების გათვალისწინებას, ასევე გულისხმობს იმ საქმიანობის დაგეგმვას, რომელიც ამ ინტერესების შესაბამისად იქნება და მორგებული იქნება საზოგადოების მოთხოვნებზე, იქნება შიდა აუდიტორია თუ გარე აუდიტორია, რა აქვს ამას მნიშვნელობა. Ну, რა თქმა უნდა, მედიასთან ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ივენთები, ანუ სხვადასხვა სახის ღონისძიებები, მარკეტინგული კომუნიკაციები, ხელშემწყობი აქციები, ასე ვთქვათ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ინვესტორებთან, აქციონერებთან ურთიერთობა, რომელიც ასევე საზოგადოებასთან ურთიერთობის ერთ-ერთ ფუნქციას წარმოადგენს, საკომუნიკაციო, საინფორმაციო მასალების მომზადება, გავრცელება. Ну, შეიძლება დაუსრულებლად ვისაუბრო. სამსახურია იმის ფონზე, რაც ჩვენ საზოგადოებას მიაჩნია, რომ პიარ მენეჯერი არის ყველგან მღიმარი, გაპრანჭული, ლამაზი კომპანია. ეს არის ზუსტად ის უარყოფითი стереოტიპი, რომელსაც ჩვენ და ვებრძოლოთ და იმედი მაქვს, ძალიან მალე დავამარცხებთ. ძალიან დიდი მადლობა, ნათია გოცაძე იყო ჩვენი სტუმარი დღეს პიარ აკადემიის დირექტორი, თუმცა არ მინდა გაგიშვეთ ისე, ვიდრე სამომავლო გეგმებზე და ერთგვარ რეზიუმესაც არ გავაკეთებდეთ ჩვენ დღევანდელი საუბრის.
კი ბატონო, მოგახსენებთ, ჩვენი სამომავლო გეგმები ასეთია. ჩვენ მეორე ჯგუფი დაიწყებს ფუნქციონირებას აპრილის თვეში. მე მინდა მოვუწოდო ყველას, ვისაც აქვს სურვილი, რომ ჩაერთოს დროულად და რეგისტრირდეს, იმდენად რამდენადაც ჩვენ არ გვინდა, ანუ შეზღუდულია რაოდენობა. სწორედ ამიტომაც გაჩნდა მეორე ჯგუფის აუცილებლობა, იმიტომ რომ პირველი ჯგუფი ძალიან სწრაფად შეიფსოდა, ვერ შევძელით, ასე ვთქვათ, გაფართოება. ანუ შევსება რას გულისხმობს მაქსიმალური რაოდენობა გაუთ განსაზღვრული. მაქსიმალური რაოდენობა ჩვენ ქონდა განსაზღვრული 20 ადამიანი, იმიტომ რომ თვითონ ჯგუფი არის ძალიან ინტერაქტიული, მეცადინეობა არის ძალიან ინტერაქტიული. ყველა თითოეულ მსმენელთან, თითოეულ ტრენერი მუშაობს ინდივიდუალურად. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ შინაგანი უნარები და თვისებები გამოვავლინოთ ამ ადამიანებს და გავხსნათ, გავათავისუფლოთ, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული სტერეოტიპებისგან და მივცეთ საშუალება საკუთარი თავი ამოიცნოთ. პირველ რიგში ეს დიდ ჯგუფში ცოტა რთული იქნება, ხო, დამეთანხმებით. ამიტომ ჩვენ პირველ ჯგუფში 22 ადამიანი ყავს უკვე, ანუ გადავაჭარბეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ საკუთარ დადგენილ წესებს და ამიტომაც დავიწყეთ მეორე ჯგუფის შევსება. რაც შეეხება ამ ეტაპზე, ეს ორი ჯგუფი იქნება მხოლოდ უბრალოდ აპრილიდან. ჩვენ შეიძლება ალბათ უფრო გამოვაცხადებთ ერთვიან კურსებსაც, რადგან ინტერესი ძალიან დიდია. სექტემბრიდან განვახლებთ, რა თქმა უნდა, ისევ მიღებას. მოგახსენეთ იმასთან დაკავშირებითაც, რომ ჩვენ მომავალ წელს უკვე დაუთმოთ მთელი ეს მომავალი წელი დაეთმობა იმას, რომ ვიმუშაოთ უმაღლეს საგანმანათლებლო სასწავლებლო ჩამოყალიბებაზე. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ დავიწყეთ სახელმძღვანელოზე მუშაობა, საზოგადოებასთან ურთიერთობის სახელმძღვანელო იქნება ქართული, რომელიც იქნება აბსოლუტურად ქართულ პრაქტიკულ მაგალითებზე მორგებული. თქვენ მოგეხსენებათ, სახელმძღვანელოებში ძირითადად განხილულია უცხოური მაგალითები, ხო? უცხოური მაგალითებიც იქნება ჩვენთან, ისევე როგორც კურსი. გამოცდილებაც ალბათ, რომელიც არ ამართლებს ხოლმე ხშირ შემთხვევაში. რა უნდა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ესეც, იმიტომ რომ ჩვენ სხვათაშორის ძალიან ბევრი გვაქვს ისეთი მაგალითები, როდესაც დაგეგმილმა კამპანიამ, საკმაოდ ძვირადღირებულმა კამპანიამ არ გაამართლა, არ მოიტანა ის შედეგი, რომ არ იყო მორგებული ქართულ რეალობას. რა თქმა უნდა, თუნდაც ამიტომ, ან იმიტომ რომ არ იყო ჩატარებული ის მთელი რიგი ეტაპები, რომლებიც ამ კამპანიის დაგეგმვისას აუცილებელი და გასათვალისწინებელია, და ჩვენ საშუალებას მივცემთ ყველა ქართულ კომპანიას ჩაერთოს ამ პროექტში, ანუ შემოგთავაზონ თავიანთი წარმატებული მაგალითებიც და წარუმატებელიც, იმიტომ რომ ეს სირცხული ნამდვილად არ არის პირიქით. მე ვფიქრობ, რომ როდესაც კრიზისის დროს თქვენ აღიარებთ, რომ ეს არის კრიზისი და საზოგადოებას ამცნობთ, რომ რაკეთდება იმისთვის, რომ ეს პრობლემა გადაიჭრას, ეს გაცილებით უფრო კიდევ უკეთესია, მე ვფიქრობ, საზოგადოებისთვის ამის შეტყობა და ნდობის ფაქტორსაც გაცილებით უფრო მეტად აღვივებს საზოგადოებაში. ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან კარგი საქმე წამოიწყეთ, გისურვებთ წარმატებებს. პიარ აკადემიის დირექტორი ქალბატონ ნათია გოცაძე იყო დღეს PR-ფორუმის სტუმარი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, რჩევებისთვის, იმ ინფორმაციისთვის, რომელიც ეს უხვად გამოიმეტეთ ჩვენი მსმენელებისთვის. ეს იყო რადიო მედის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემას PR-ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. გადაცემის პროდიუსერია ნატალია, თეთრაშვილი ხმის რეჟისორი გახდა თემა. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და საუკეთესო სურვილებით მომავალ საეთერში შეხვედრამდე გემჩნდებით. იმენდობა. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR-ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად.